ხელა? 10 წლის. 10 წლის არის? ხო, და სულ მაგას ვარიგებ ხოლმე. ვცადოთ? ვცადე. კი ბატონო, გამარჯობა. როგორ ხარ? შოკოლადი გინდა? მაკდონალდს. წამო მოგცა. არა. წამო რატო? არ მინდა უცე, არ მინდა. ყოჩა. მაგარი ბიჭი ხარ, ჩაარტყი. აი ეგრე არავის არ გაყვე არასდროს. ყოჩა. არ გამომყვა. არაო, საო. გამარჯობა. გამარჯობათ. რა ქვია? ანდრია. ანდრია, შოკოლადი გინდა? არა. ერთი წუთი, მოდი აქ, მოდი. მე მაქვს მაგარი სათამაშო. და შემიძლია მოგცე. 7 აწერია დიდზე. იცი რა მაგარი სათამაშოა? აი იქ მიდევს. იცი რა ეს ფუმფულა სათამაშოა. მართლა, აი ძალიან მაგარი სათამაშოა და წამო და მოგცე. არა. რატო? არ წამოხვალ? კი. წამოხვალ? წამო. არა. არა, ყოჩა. ჩაარტყი, კარგი ბიჭი ხარ. არ მაგახო. წამო დედა შენთან. ძალიან ბევრი იფიქრა და საბოლოოდ არ გამომყვა. კარგი მოსწავლეები არიან ნამდვილად. ყოჩა. თუ გინდათ ამ ვიდეოს ბოლომდე უყუროთ, შედით YouTube-ზე, ჩაწერეთ ქსენსუს და ჩართეთ ბოლო ვიდეო.